მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ თვალის დაავადებაზე, ბლეფარიტზე, საინტერესო რჩევებს კი ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში ექიმი ოფთალმოლოგი თამარ გოგოლაძე მოგვცემს, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ქალბატონო თამარ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დავიწყოთ ბლეფარიტზე საუბარი და პირველ რიგში რომ ავუხსნათ და განვმარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის ეს დაავადება? Дех, გამარჯობათ, მოგესალმებით. Блефариტი ეს საკმაოდ გავრცელებული დაავადებაა და არის თვალის ქუთუთოს კიდეების ანთება. გარეთამხარ. Ну, ლოკალიზაციის მიხედვით ამას შემდეგში მოგახსენებთ, მაგრამ ძირითადად არის თვალის ქუთუთოს კიდის ანთება. არსებობს 4 სახის თვალის ამ დაავადების 4 სახე. მიმდინარე ქავილით, მიმდინარე წყლულით, მიმდინარე დემოდექსი, დემოდიკოზით, ანუ ეს პარაზიტული დაავადება, პარაზიტი ჭირს ამ დაავადებას და არის ალერგიული ფორმის. კი ბატონო. მისი გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება გახდეს? მისი გამომწვევი მიზეზი ბევრი რამე არის, მაგრამ ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი არის ორგანიზმის იმუნიტეტის დაქვეითება. Твалис სხვა რთული, უფრო რთული ანთებითი დაავადებების შემდგომი პერიოდი, ალერგიული რეაქცია, რეფრაქციის ანომალიები, ეს ანუ ნიშნავს ხლუხედულობა, შორსხედულობა, ასტიგმატიზმი და ასე შემდეგ. პარაზიტული დაავადებები, ავიტამინოზი, ანუ ვიტამინების ნაკლებობა, ენდოკრინული დაავადებები, ენდოკრინული ცვლილებები, აი ან მომატებული, ან მოკლებული შიგა სეკრეციის секретების ანომატება ნაკლებობა. სტრესები იწვევს და იწვევს აგრეთვე მავნეჩვევები და გარემოს მავნე ფაქტორები. კარი მაგალითად მუდმივად ტორში ყოფნა, მზეში ყოფნა და ასე შემდეგ. აი რა პერიოდში სიმპტომები როგორია? საინტერესო რა სიმპტომები თვლინდება? თქვენ თქვით რომ ქავილი და ასე შემდეგ, თუმცა კი ამის გარდა კიდევ რა სიმპტომებით შეიძლება გამოვლინდეს და რომელი სიმპტომი არის ასე ვთქვათ ყველაზე საშიში, რა დროსაც ჩვენ აუცილებლად უნდა მივმართოთ ექიმს და არ უნდა ვიფიქროთ რომ შეიძლება თვალი უბრალოდ გაღიზიანებულია და მეტი არაფერი. დიახ, ერთ ვიტყვი დავამატებ, რომ ლოკალობის მიხედვით არის წინა, უკანა და თლიანად თვალს რომ მოიცავს აი ესეთი ფორმები. და არის კიდე ფორმები ასეთი, აი უბრალოდ ქავილით მიმდინარე, არის წყლულოვანი და ჩირქოვანი პროცესებით მიმდინარე, მაგრამ საშიშია, რა თქმა უნდა, ახლა კატარალური როცა არის მწვავე გამწვავებული, ახლა დაწყებული, ის მხოლოდ ქავილით იწყება და შეწითლება შეშუპებით. ეს დიდად კი შემაწუხებელია, როგორ არა ყველაფერი შემაწუხებელია, მაგრამ უფრო საშიში არის აი ჩირქოვანი და წყლოვანი წყლულებით მიმდინარე, იმიტომ რომ ჩნდება იქ ქერქები, აი ასე ვთქვათ, გასაგებიანით ფუფხები, რომელიც შემდეგ ქავილით და აი იცილებს რა, პაციენტი აწუხებს იმას და ძალით იცილებს. იქ შემდეგ სისხლდენი პროცესია, სისხლი მოდის, მერე წყლდება და შეხორცების შედეგად თვითონ ქუთუთო იცვლის ფორმას, დეფორმირდება და თვითონ ქუთუთოზე იზრდება წამწამებიც. და ეს წამწამები ან ჯგუფურად იზრდება, ან არასწორად იზრდება, შეიძლება შიგნით გაიზარდოს და ეს მუდმივად შემაწუხებელია, ხამხამის დროს მუდმივად კაწრავს თვალს და ძალიან შემაწუხებელია. ამდენად აი უფრო საშიში ფორმა არის წყლულოვანი ფორმა რა, ჩირქოვანი წყლულოვანი ფორმა. კი ბატონო, თქვენ გაადმარტეთ, რომ უფრო ინფექციები და ენდოკრინული დაავადებები და ასე შემდეგ იწვევს ძირითადად ამ დაავადებებს და გარემო პირობებიც ახსენეთ, რომ ქარი. აი ამ პერიოდში გარემო პირობებიდან გამომდინარე, როგორ უნდა დავიცვათ თავი ამ დაავადებისაგან, რა უნდა გავაკეთოთ, რამდენიმე რჩევა რო მივცეთ ჩვენს? გარემო პირობებისგან, ეხლა თუ ადამიანს ეს სამსახური აქვს, რომ მუდმივად გარეთ უწევს მუშაობა, ძალიან ძნელია დაცვა, მაგრამ არსებობს მაინც დამცავი სათვალეები, რომელიც შეიძლება იხმაროს, დაუშვათ მტვერში, ქარში, ყველა მხრიდან იცავს თვალს. ერთადერთი ეგ არის დამცავი სათვალეების ხმარება. კი ბატონო. თუ ახასიათებს აი რაღაცნაირად სეზონურობა ამ დაავადებას და ძირითადად აი რომელ სეზონზე შეიძლება უფრო გამწვავდეს? ეს დაავადება ზოგადად არის ინდივიდუალური, არის აი გენეტიკურიც არის. ერთი მიზეზი გენეტიკაც არის.
როდესაც გენეტიკურია ეს დაავადება, ნამდვილად სეზონურობაც ახასიათებს, გარდა იმისა, რომ გენეტიკურია და გადადის თაობიდან თაობაზე. Сезонურობაც ახასიათებს, ახალი გაზაფხულის პერიოდში და სიცივის პერიოდში. სიცივეც არ უყვარს ძალიან. ზამთრის პერიოდში ძალიან მწვავდება ხშირად. ძირითადად ზამთარში და ეს ადამიანები ალბათ ვინც არიან ამ დაავადებისკენ მიდრეკილნი, ხო? ესეთი გენეტიკურად არის დაავადებული ეს ადამიანი. კი ბატონო, გარდა გენეტიკისა კიდევ ვინ არიან რისკ ჯგუფებში ძირითადად რა ასაკის ადამიანებს შეიძლება დაემართოს? რისკ ჯგუფებში უფრო ახალგაზრდები არიან, უფრო მამაკაცები, მამრობისკენ და და რატო ხდება ეს? ეს რაღაცა რატო ხდება დიდად არც მე არ ვიცი და არც წერი არსად არც ერთ ლიტერატურაში მეც დამინტერესდი, მაგრამ ვერსად, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზია ცოტაზე დასრულა საქში უკვე მე ვფიქრობ, რომ მავნეჩვევა. მავნეჩვევებიც ძალიან წინააღმდეგია, ეწინააღმდეგება ამ დაავადებას. მავნეჩვევებში გულისხმობ ალბათ ტაბაკო და ალკოჰოლის მიღება და თავისთავად ნარკომანია და ეს. ალბათ ეს არის ერთ-ერთი გარმაპირობებელი მიზეზი, რომ კაცებში უფრო ხშირია ვიდრე. მეც ასე ვფიქრობ, მაგრამ მე გარსად არ წერია, რა ვიცი, ვერსად ვერ ამოვიკითხე, მეც მაინტერესებს სხვათა შორის. კი ბატონო. როგორ ხდება დაავადების დიაგნოსტიკა? დაავადების დიაგნოსტიკა სხვათა შორის არც ისე რთული არ არის. აი, გამოცდილი ოფთალმოლოგი, ერთი პაციენტი როგორც კი შემოვა კაბინეტში, მაშინათვე მიხვდება, რომ იმას ბლეფარეტი აქვს, მაგრამ ის რა ბლეფარეტია, ეს მე შემდგომ ვლინდება რა, რომელი ფორმის არის ინფექციური თუ რა. Ну, ძალიან იოლია მაგის დიაგნოზის დასმა, იმიტომ რომ გუთუთოების კიდეები ან გასქელებულია, ჰიპერემიული შეწითლებულია. წამწამები არასწორად არის, არათანაბრად, ზოგან გაცვენილიც არის, არის შემთხვევები, რომ წვიოთ კიდეც. და ან არის წყლულოვანი, წყლულოვანი ხო საერთოდ უფრო დამადასტურებელია, პირდაპირ რომ აქ არის ბლეფარიტი. და მკურნალობა როგორ ხდება? რა საინტერესოა, ჩვენთან ახალციხეში თუ შესაძლებელია, აი ამ დაავადების მქონე ადამიანი მოვიდეს და ჩვეულებრივად განიკურნოს? შესაძლებელია, მაგრამ უფრო ქრონიკულ დაავადებების ჯგუფშია ეს დაავადება და ახასიათებს გამწვავებები, მიძინება და გამწვავებები, ამიტომ როგორც კი იგზნობს პაციენტი, რომ გამწვავდა, მაშინათვე უნდა მიმართოს ოფთალმოლოგს. გამოცდილი ოფთალმოლოგისთვის ეს არ არის რთული, შემიძლია ხმამაღლა ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრეპარატები არსებობს დღეს ბლეფარიტის სამკურნალოდ და ერთ-ერთი და უმთავრესი არის პირადი ჰიგიენის დაცვა. თვითონ პაციენტმა უნდა განკურნოს თავისი თავი. არსებობს მკურნალობის სხვადასხვა მეთოდი ადგილობრივად, აი მალამოების და სითხეებია სპეციალური მის დასმა, გელები ადგილობრივად, თუ გართულ და არის სხვა მეთოდებიც. თუ არის შესაძლებელი ქირურგიული ჩარევა ხოლმე? ქირურგიული ჩარევა იმ შემთხვევაში, თუ ხალაზიონი არის, აი ხოშკაკალა ქუთუთოში, შეიძლება შეგხვედრიათ ცხოვრებაშიც ქუთუთოზე ეს პატარა მრგვალი ბურთივით არის გამოპერილი ქუთუთოზე. ეს არის ხალაზიონი, რაც ამის შედეგია რა, ქრონიკული ბლეფარიტის შედეგია. ქავლის გამო იქ ინფექცია შედის და პატარა მეებომის ჯირკვლები ქუთუთოში იმის ათება იწყება და ჩიქოვანი არის ისიც და თუ არ დაექვემდება რა მკურნალობას, მე ხდება გასაკვეთი და ამსაკვეთი ეს ჯირკვალი. კი ბატონო, და აი რა პერიოდი შეიძლება დაჭირდეს სრულ განკურნებას? შესაძლებელია თუ არა რომ სრულად განიკურნოს ადამიანი და შემდეგ რა უნდა გაითვალისწინონ განკურნების შემდეგ იმისათვის, რომ ისევ ასე ვთქვათ არ განმეორდეს? კი ბატონო. კი ბატონო, აი ეს თუ არ არის გენეტიკური ფაქტორი და თვითონ დაემართა რაღაცა იმ ჩეძე და ჩამონათვალების მიზეზებიდან, ან ანთება, ან ვთქვათ ახლომხედველობა და რაღაც რაც ვახსენე მიზეზები, განკურნება ხდება. 100%-იანი განკურნებაც მქონია მაგის მაგალითებით, მაგრამ ცოტა ხანგრძლივი მკურნალობა ჭირდება. აი, ერთი თვე მინიმუმ მაინც. ერთი თვიდან სამ თვემდე ვნიშნავ მე ხშირად მკურნალობას. ხშირად მასაჟებით განკურნებულან ხდება, ქუთუთოს მასაჟია სპეციალური, რომელიც ექიმა უნდა აკეთოს, მაგრამ ვასწავლეთ პაციენტებს ეს და თვითონაც ახერხებენ ამის გაკეთებას. და მე რამდენად ეჩვევიან, რომ ხშირად აღარც გვაკითხავენ და თვითონ ვეროცა გამომწოვდება და თვითონ ეწყებენ მკურნალობას. დიახ, და აი რამდენად ასე ვთქვათ საშიში დაავადება იმ ხრივ, რომ შესაძლოა სიბრმავემდე მივიდეს თვალი?
Дарашем твоя шейд леба мохтес асе. Арарис сибермавем деро миудес пациенти асети арарис, маграм эртадерти ишром ту шигнита локалура шигнит гамитарда процесси шигнит харес и чорс мере конъюнктивис лорцованис шешупеба гаскелебас. Газрдас, газрдас, ромелиц ркованазе гададис да ркованаши чайзрдеба. Да, хтеба эс мере рагат гаркоули мизези мхедолобис да квейтебис. Эс срул нану 100%-ит ар гаморицхули майнц, хом да квейтте сакадвелоба, рагаца процент. 100%-ит ром пациенти давадэс кам да бамадэс. Ахтес, албат гавленэс. Ахтес, раткомда, ძალიან дискомфортули давадэба, ძალიან ацхэб жер марту кавили. Кавилис гамо ме минахия, ро ай сисхалбис дит исе икавбен кутутуэбс. Ძალიან არა комфортული დაავადება, ну არც ერთ დაავადება არ არის комфортული, мара ეს მაინც кутуто скелდება, мძიმდება, მუდმივად რაღაცა ცუდი შეგრძნება აქვს პაციენტს. Дех. Да, ბოლო კითხვას დაგისვამთ, აი თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რამდენად გავრცელებულია დღეს ჩვენში ეს დაავადება და რამდენად ხშირად მოგმართავთ? Საკმაოდ გავრცელებული დაავადება, სხვათა შორის ჩვენ კუთხეში მაინც ძალიან არის გავრცელებული ეს თვალისიმშრალეები და გარკვეულად დაკავშირებული არის სიმშრალეებთანაც ეს დაავადება. Საკმაოდ გავრცელებულია, უფრო აი მთის ზონის ხალხში, უფრო ალპურ ზონაში მაცხოვრებელ ხალხის თვის დამახასიათებელი. ეს კლიმატური პირობებიდან გამომდინარე თავის გარკვეულად კლიმატური პირობებიდან ალბათ. Дех. Ძალიან დიდი მადლობა, მადლობა საინტერესო რჩევებისათვის. Იმედი მაქვს, რომ ჩვენი მსმენელები და მაყურებლები გაითვალისწინებენ იმ რჩევებს, რაც თქვენგან მოისმინეს დღეს. Ჩვენ დღეს ვსაუბრობდით თვალის დაავადებაზე ბლეფარიძე და საინტერესო რჩევები ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში თამარ ექიმა ოფთალმოლოგმა თამარ გოგოლაძე მოგცა. დაგემშვიდობებით თქვენ და დამემშვიდობებით ჩვენს მსმენელს. Ჩვენ მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის. ნახვამდის.